მოგეს ალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. სანამ გაშლას დავიწყებდეთ, სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მირატვირთული ვიდეოები, პირდაპირი ჩართვები და ასე შემდეგ. და სხვადასხვა აქტივობები. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ ტაროს გაშლას, ჩვენ დღეს გავშლით ტაროს ასეთ თემაზე. რამდენად სანდო პიროვნებაა? ენდოთ თუ არ ენდოთ? რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. შეგახსენებთ, გოგოებო, რომ ტარო მუშაობს არჩევითობის პრინციპით. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. პირველი ვარიანტი. რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? ენდოთ თუ არ ენდოთ? რამდენად სანდო პიროვნებაა? საინტერესო თემაა ნამდვილად. პირველი ვარიანტი. პირველი შეკითხვა. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა. ანუ თქვენ ამ ურთიერთობაში. მეორე. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. რაც არ იცით, ანუ დაფარული ფიქრები, რასაც თქვენ ვერ ხვდებით, გესმით, რას ფიქრობს ის თქვენს მიმართ. მესამე. რამდენად სანდო პიროვნებაა? ენდოთ თუ არ ენდოთ? ეს არის ძირითადი ჩვენი ვიდეოს თემა, სათაურიც ესეთი აქვს. მეოთხე. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა? და მეექვსე. ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო? აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი შეკითხვა. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა, ანუ თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში თავს გრძნობთ მშვენივრად, საზეიმოდ, მეგობრებს უზიარებთ თქვენ შთაბეჭდილებას, თქვენს სიხარულს. გესმით, იმდენად აღფრთოვანებული ხართ თქვენი ეხლანდელი ურთიერთობით, ჩაფიქრებულ მამაკაცთან. მეორე. მისი ფიქრები, ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები თქვენს მიმართ, რაც არ იცით, ანუ მისი დაფარული ფიქრები, რაც არ იცით. ჩაფიქრებული, თქვენს მიერ ჩაფიქრებული მამაკაცი ძალიან დარწმუნებულია თავის ძალებში და შეიძლება ითქვას, ის გამარჯვებულია, რომ თქვენ მისით ხართ მოხიბლული. მოდით, აბა რა იფარება ამ პიროვნებაში? აბა ვნახოთ. რა იმალება ამ პიროვნებაში, თუ არის ასეთი თვისება? აბა ვნახოთ, რას მალავს. ან იქნებ არც არაფერს არ მალავს, ხო? ხო, ესეა. ნახოთ, აბა. დაფარული ინფორმაცია ამოვიდა, მაგრამ ჩემი აზრით არ უნდა იყოს ცუდი ადამიანი. ხო. იცით რა არის, ეხლა ნახეთ, ეხლა გეტყვით მე თქვენ. ეს პიროვნება მთლიანად არ იხსნება, მაგრამ თვითონ როგორც პიროვნება არის კარგი. მაგრამ მისი წარსულია თუ რაღაცა მალავს, რაღაცას თავის წარსულს, რაღაცა ინფორმაციას ძალიან როიტყვიან მონდომებით, რასაც ის არამჟღავნებს. მაგრამ დადგება დრო ძალიან მალე, რომ ეს მისი ინფორმაცია თქვენს ყურამდე მოვა. და ეს ძალიან, იცით როგორი რაღაცაა, რომ თქვენ ეს უნდა იცოდეთ. გესმით? თქვენ ეს უნდა იცოდეთ, ეს ინფორმაცია, ეს თქვენთვის დაფარული ინფორმაცია.
ოღონდ სამართლიანობა ამას მოითხოვს, რომ თქვენ იცოდეთ ეს ინფორმაცია. მეორე. შემდეგ მესამე შეკითხვა არის, რამდენად სანდო პიროვნებაა, ენდოთ თუ არ ენდოთ. რამდენად სანდო პიროვნებაა ჩემო კარგო. აი ამ კარტით უკვე ნელ-ნელა რაღაცები ირკვევა უკვე. ეს ადამიანი არის საკმაოდ დაკეტილი, ჩაკეტილი პიროვნება, რომელიც არამჟღავნებს თავის გულის ნატებს და შეიძლება ითქვას ძალიან აი რო იტყვენ თავხედობს კიდევაც, თავხედობს, იცით, რამხრივ რა აზრით ვამბობ, იცით, ამას იცით, რომ თქვენ უნდა იცოდეთ ის რასაც ეს მალავს, ეს პიროვნება. და ძალიან გულმოდგინეთ მალავს, აი ამ რაღაცას, ამ ინფორმაციას და იცით, აღწევს კიდევაც წარმატებას და თავის ჩანაფიქრებს, რაღაცა გეგმებს, თავის მიზნებს აღწევს კიდევაც მშვენივრად, აი ასეთი ხასიათით და ასეთი მიდგომებით. მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ. იცით რა არის, აი თქვენი ურთიერთობა აი ამ არკანის მიხედვით ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას ძალიან საზეიმოდ ჩანს, ძალიან კარგად, ძალიან პოზიტიურად, სხვების დასანახად, სხვების თვალში. მოდით ვნახოთ აბა რა არის სინამდვილეში, რას ნიშნავს ეს, აი რას ნიშნავს ეს ჩემო კარგო. ეს არის მოჩვენებითი თქვენი ძალიან ისეთი მოჩვენებითი ურთიერთობა, რის მიღმაც რის სიღრმეებშიც როიდან წყალქვეშა დინებებია, ძალიან ისეთი და არაჯანსაღი აზრები, რასაც აუცილებლად მოეფინება ნათელი. შემდეგ ეს მე რამდენი იყო, მეოთხე და მეხუთე. ახლა რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა, ვნახოთ აბა რამდენად არსებობს ამ აი ცით რა, ამ ურთიერთობაში არის დიდი პერსპექტივა დაოჯახების, დიდი პერსპექტივა, მაგრამ კიდევ გეუნებით, ფრთხილად იყავით ჩემო კარგო, გათვალეთ ყველაფერი, გესმით? არის ნამდვილად დაოჯახების პერსპექტივა. ეს ინფორმაცია გეცოდინებათ თქვენ და უფრო მეტად ფრთხილად იქნებით. და მეექვსე, რას გირჩევთ ტარო აბა ურთიერთობაში? რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ ჩემო კარგო, რომ არო გირჩევთ, ეხლავე გეტყვით სრულყოფილად უფრო მეტ ინფორმაციას. ტარო გირჩევთ ჩემო კარგო, რომ დაასრულოთ ეს ურთიერთობა, რაც შეიძლება მალე და მალე გაარკვიეთ რაღაც რაღაცეები. გესმით? მალე გაარკვიეთ რაღაც რაღაცეები, რომ მერე გვიანი არ იყოს უბრალოდ. გესმით? რომ მერე არ იყოს გვიანი. იმიტომ რომ აქ ჩანს რაღაცა ისეთი დაფარული რაღაც ინფორმაციები, საჩვენებლად თითქოს ლამაზი, აგზეიმია, იქ რაღაცა აი აქაც კიდევ რაღაც ისეთი მოჩვენებითი ზეიმი, აქაც კიდე დაოჯახება ჩანს, მაგრამ აი აქ, აი ესეც და ესეც. აი ნახეთ, აი ესეც არ მომწონს, აი ეს ინფორმაციები არ მომწონს ჩემო კარგო და იყავით ფრთხილად. შეიძლება თქვენ გიღირდეთ ახლა ასეთი ურთიერთობა, რომ დაოჯახდეთ, მიაღწიოთ რაღაცას იმას ამას, მაგრამ ფაქტის წინაშე არ დადგეთ მე მოგვიანებით, გესმით? და ამიტომ ეს ყველაფერი ინფორმაცია გაითვალისწინეთ სათქვენნოდ. ეს იყო პირველი ვარიანტი. და ჩვენ ვსაუბრობთ ჩაფიქრებული მამაკაცის ფარულ აზრებზე, რაც თქვენ არ იცით. ვარიანტი მეორე. და ვსაუბრობთ თემაზე. რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? ენდოთ თუ არ ენდოთ? რა ფარულ ფიქრებს
რაფარული ფიქრები აქვს მამაკაცს, რაც თქვენ არ იცით. პირველი შეკითხვა, თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. მეორე, მისი ფიქრები თქვენს მიმართ, რაც არ იცით. მესამე, რამდენად სანდოპიროვნებაა. მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. მეხუთე, რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა. და მეექვსე, რას გირჩევთ ტარო? ნახოთ. ეს არის მეორე ვარიანტი, გოგოებო. პირველი, თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში ხო ნახეთ რა ხდება. აქ არ იცით ახლა თქვენ როგორ მოიქცით. იფიქროთ, არ იფიქროთ, თან გზისკენ იყურებით. არ ვიცი, განგზავრება გინდათ სადმე, მაგრამ იცით რა არის, თან არ გინდათ აქაურობის დატოვება. თქვენ ხართ აბსოლუტურად თავისუფალი ადამიანი, როიტან დამოუკიდებელი ადამიანი, იცით თქვენი მიზანი, თქვენი გეგმები, როიტან შემდგარი პიროვნება ხართ, იცით რასაც აკეთებთ. იცით როგორი რაღაცაა, რომ შეყვარებულის დატოვებაც არ გინდათ, მაგრამ განგზავრებაც გინდათ, ვინაიდან ეს თქვენ გჭირდებათ. ხო, აი ესეთ სიტუაციაში ხართ, აი ვერ გაგიკეთებიათ რაღაც აი ესეთი გადაწყვეტილება. მეორე, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები არის ასეთი, შემოკარგო რაღაცა, ურთიერთწინააღმდეგობაში მოდიხართ თქვენ, თითქოს ხასიათებით ვერ ეწყობით, მაგრამ ის მაინც თავისას აკეთებს, რომ რაღაცნაირად ყოველთვის ცდილობს, რომ თავისი გაიტანოს თქვენთან. არის თუ არა ასე, რომ თავისი სიტყვა და თავისი რაღაცა ის პრინციპები გაიტანოს? მესამე, ვთქვით, აი ეს მესამე, რამდენად სანდოპიროვნებაა? რამდენად სანდოპიროვნებაა? იცით, სანდოპიროვნება ნამდვილად არის, არ არის ცუდი პიროვნება, მაგრამ ნახოთ, ნუ ავჩქარდებით ჯერ, ნახოთ როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ო, ეხლა უკვე ნახეთ რა ამოვიდა. თქვენი ურთიერთობა და ამოვარდა დემონი. აბა ნახოთ ეხლა რასთან არის დაკავშირებული ეს დემონი, რა ხდება? რისი თქმა უნდა აი ამ კარტს თქვენს ურთიერთობაში, რატომ გამოჩნდა ეს დემონის არკანი? აბა ნახოთ, რატომ გამოჩნდა. ხო, რაღაცა გიშლით ხელს, შემოკარგო, რაღაცა გიშლით, არ ვიცი, ავადმყოფობა გიშლით ხელს, რაღაც ავადმყოფობა ჩანს, იცით? აბა მოდით ვნახოთ იმ მამაკაც, ჩაფიქრებული მამაკაცის მხრიდან ხომ არ არის ეს ავადმყოფობა? აბა რომლის მხრიდან ჩანს ეს ავადმყოფობა? აბა ვნახოთ, რაღაცა არ არის კარგი სიტუაცია, არაჯანსაღი სიტუაცია ჩანს, შემოკარგო, რაღაც ავანყოფობას აქვს ადგილი. ან თქვენი მხრიდან, ან მისი მხრიდან, შემთხვევაში რაღაც, ან ავანყოფობა, ან თვითონ სიტუაცია, რაღაც აი ესეთი ძალიან დამძიმებული რაღაც სიტუაცია, კონფლიქტური. ეს მეოთხე და მეხუთეც ნახოთ ახლა, რამდენად არსებობს ამ ურთიერთობის დაოჯახების პერსპექტივა ამ ურთიერთობაში. ამ ურთიერთობაში, ნუ ეს სასიამოვნო კარტია, სასურველი კარტია, მაგრამ ნახეთ რა ხდება, ეს რაღაც წარსულთან გაკავშირებთ. წარსულის კარტია, რაღაც სასიამოვნო, სასურველი მოგონებები ვისთან? აბა არა, ეს ვიღაცა ქალია ჩართული ამ ურთიერთობაში, ვიღაცა ქალია ამ ურთიერთობაში, თითქოს წარსულიდან მოდის აი ეს ქალი და სავარაუდოდ აი ეს ქალი ამღურებს ამ ურთიერთობას, ჩემი ვარაუდით. და მეექვსე ვნახოთ, აბა მეექვსე, ტაროს კარტი რას გირჩევთ? ტაროს კარტი გირჩევთ, ჩემო კარგო. ტაროს კარტი გირჩევთ, რომ თქვენს გულის ხმას, თქვენს ქვეცნობიერს დაუგდოთ ყური. აბა ნახოთ, რას გირჩევთ. ხო, რაღაცა სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ ტარო, აი კიდევ სიფრთხილისკენ.
რაღაცა ხდება, ჩემო და ძალიან ფრთხილად და ფხიზლად იყავით. არ ვიცი, ავადმყოფობა თუ რაღაცა სიტუაციის გაბუჭება, რაღაცა სიტუაცია მძიმდება, კონფლიქტური თუ ავადმყოფობა შემოდის, იცით რაღაცა. და აი, არ ვიცი, მხოლოდ იმას გისურვებთ, რომ იყოთ ჯანმრთელა და კარგად მშვიდობა ქონოდეთ. ეს იყო მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო, გოგოებო. ესე იგი, ტაროს კარტს ვშლი სამ ვარიანტად. ეს არის მეორე ვარიანტი. დაგვრჩა ერთი ვარიანტი. და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რა გეოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? და ენდოთ თუ არ ენდოთ, რამდენად სანდო პიროვნება, რა მისი ფიქრები თქვენს მიმართ, რაც არ იცით. პირველი, თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მესამე, რამდენად სანდო პიროვნება, ენდოთ თუ არ ენდოთ. მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა და მეხუთე, დაოჯახების პერსპექტივა რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში. და ბოლოს, ტაროს რჩევა. პირველი, თქვენი ურთიერთობა. ეს არის მესამე ვარიანტი. თქვენი ურთიერთობა, თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ ძალიან გამაყოფილი, როი თქვენ გაგრუებული ამ სიყვარულის გრძნობებით და ემოციებით და ბედნიერად გრძნობთ თავს თქვენი პარტნიორით. მეორე, მისი ფიქრები თქვენს მიმართ, რაც არ იცით. მისი ფიქრები თქვენს მიმართ არის ხალხ, ჩემო კარგო ქალბატონო, აი თლიანად სავსეა გრძნობები თქვენს მიმართ. ახარ იცის, გული ამოიღოს, სული ამოიღოს და გაჩუქოთ, აი მზად არის. მესამე, რამდენად სანდო არის ეს პიროვნება? რამდენად სანდოა ეს პიროვნება? ეს პიროვნება, იცით რა არის, ძალიანაც სანდოა, ჩემო კარგო, რა. მე მგონი თქვენ ანერვიულებთ ამ პიროვნებას, იმიტომ რომ ჩანს მისი ფიქრები, მისი სევდა, თუ როგორ მოიქცეს. მოდით აბა აქვე ვნახოთ თქვენი ზეგავლენა ამ პიროვნებაზე როგორია. აბა ვნახოთ თქვენი ზეგავლენა ამ პიროვნებაზე როგორია. თქვენი ზეგავლენა ამ პიროვნებაზე. აი თქვენ ძალიან ძალიან პოზიტიურად მოქმედებთ, მაგრამ მოდით მაშინ აბა ვნახოთ, რა ხელი შემშლელი ფაქტორია, რა ნერვიულობს ამ ადამიანს, რა ხელი შემშლელი ფაქტორია. იცით რა არის, არაფერი ხელი შემშლელი ფაქტორი, პირიქით ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი. მაგრამ აბა რაღაცა სევდა ჩანს ამ პიროვნების ფიქრები, ჩანს რაღაც სევდა. რაშია საქმე ამ ადამიანს? რაღაცა არის, რაღაცა სევდა ჩანს ამ პიროვნების. ეხლა არის რაღაცა სიტუაცია, რაღაცა სიტუაცია. აბა როგორ აღწევს ამ სიტუაციას თავს? ხო, აი რაღაცა სიტუაცია, რაღაც არ აქვს კარგი სიტუაცია ამჯერად. და აი ამ სიტუაციიდან ეს გამარჯვებული გამოდის, აი მშვენივრად კარგად გამოდის. რაღაცა ფულის ფინანსებთან დაკავშირებით მას აქვს პრობლემა. მოდით აბა ვნახოთ ეხლა მეოთხე, როგორ განვითარდება თქვენ შორის ურთიერთობა. თქვენ შორის ურთიერთობა განვითარდება ძალიან კარგად. პატიოსანი ადამიანია, კეთილსინდისერი ადამიანია და თქვენ მისგან მიიღებთ რაღაც კარგ ინფორმაციას, რაც გაგეხარდებათ თქვენ. ნახოთ ახლა მეხუთე, რამდენად არსებობს ამ ურთიერთობაში დაოჯახების პერსპექტივა, რამდენად არსებობს დაოჯახების პერსპექტივა. შემოგევლენ, ნახეთ რა მაგარია. ნახეთ რა კარტია მოვიდა, დაოჯახების პერსპექტივა. ნახეთ როგორია. და მეექვსე ტარო, რას გირჩევთ ტარო, ჩემო კარგო? და გირჩევთ ტარო, რომ იყოთ ფრთხილად, მაინც რაღაცა სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ.
ხო, რაღაცა ინფორმაციასაც გაიგებთ, შემოკარგო. არ არის ისეთი სერიოზული ინფორმაცია, რაღაც არასასურველი ინფორმაცია იქნება და მოდით ამ ყველაფერს როგორ გადავახავთ. ხო, რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია ჩანს, მაგრამ თვითონ პიროვნება არის ძალიან კარგი და მიგირჩევდით, რომ არ დაკარგოთ ეს პიროვნება. ხო, აი ესეთი იყო ეს სამი ვარიანტი, შემოკარგებო. და ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, რა გელოდებათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან, რამდენად სანდო პიროვნება, ენდოთ თუ არ ენდოთ, და კიდევ რამდენად არსებობს ამ ურთიერთობას დაოჯახების პერსპექტივა. დააკომენტარეთ ვიდეო, მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, კეთილდღეობა და აი ესეთი ურთიერთგაგება. და მინდა აქვე შეგახსენოთ, რომ გარდა ესეთი საჯარო გაშლებისა, თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ ჩემი მომსახურებით პერსონალურად, ონლაინ გაშლა, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ, მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი და ინფორმაციის მომწოდებელი, ასე ვთქვათ. გისურვებთ შემოკარგებულ წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.